სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ. ეს ამ კვირას ეკლესია აღასრულებს საშინელი სამჟავროს ხსენებას. კიდევ ერთხელ შეგვაგონებს დედა ეკლესია მიშვილებს, რომ ეს სამყარო იმ სახით, რა სახითაც თითოეულმა ჩვენთაგანმა ის იცის, დასრულდება. დასრულდება ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მეორედ დიდებით მოსვლით. თუ პირველი მოსვლა ჩვენი უფლისა იყო სიმდაბლით, გამოქვაბულში, ისე რომ მხოლოდ რამოდენიმე ადამიანმა გაიგო მისი მოსვლა ამ ქვეყანაზე, ისე რომ არავის თავისი ცხოვრების წესიც კი არ შეუძლია ყველაფერი ისე გაგრძელდა, როგორც მანამდე იყო. აი მეორედ მოსვლა კი ასე არ იქნება. მეორედ მოსვლა იქნება საშინელი. ანგელოზები წამოუძღვებიან უფალს ზეციდან და როგორცო ელვა აღმოსავლიდან დასავლეთით ჩანსო, ესე გამოჩნდება უფალიო წმინდა წერილი ვასწავლის ჩვენ. დღევანდელ სახარებაში ჩვენ წავიკითხეთ თუ რა მოხდება ამ დროს. სახარება გვეუბნება, რომ უფალი როგორც მწყემსი, ისე შეკრიბავს თავის მიმდევრებს, ესე ვთქვათ, და ყველა ადამიანს და განარჩევს მათ, როგორც თიკანს ცხვრისაგან. და ჩამოთვლილი არის რას მოუწონებს უფალი ადამიანს და რის გამო მიმადლებს ადამიანებს სასუფეველს, რომელიც მისივე პირიდან გავიგეთ, რომ ქვეყნის დასაბამიდან არის გამზადებული მართალთათვის და რის გამო დასჯის საუკუნო სატანჯველით ადამიანებს. დღეს თანამედროვე ადამიანს ყველაზე მეტად არ უყვარს და ეუცხოება გაგება ამისა, რომ საუკუნო სატანჯველი. და როდესაც ეუბნები, რომ იცით რა, ამ ცოდვისთვის დაიღუპები, ჯოჯოხეთში მოხვდები, უკვირთ და ზოგიერთ შემთხვევაში შეურაცხყოფილებთაც გრძნობენ თავს, რომ ეს როგორ მითხარი. მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ თავად უფალი საუბრობს ამაზე. რატომ საუბრობს? იმიტომ, რომ არ უყვარს ადამიანი? დღეს ესე გვეუბნებიან ხოლმე ხშირად, რომ როგორ ეუბნები ადამიანს ამას, როგორ ესე ვთქვათ, გრცხვენია, არ გიყვარს ადამიანი, ხშირად ესე გვეუბნებიან. მაშინ უფალსაც იგივე უნდა დააბრალო. მას, ვინც საკუთარი სიცოცხლე უცოდველმა ცოდვილთათვის გაწირა. ის ამბობს და ეუბნება ადამიანებს, რომ თუ შენ არ მოიკითხავ გლახაკებს, არ დააპურებ მშიერს, არ მოიკითხავ სნეულს, არ მოიკითხავ პატიმარს. ანუ ორი სიტყვით რო ვთქვა, თუ შენ არ გეყვარება შენი მოყვასი, როგორც შენი თავი, მაშინ შენი ხვედრი სამწუხაროდ არის ის ხვედრი, რომელიც განმზადებული არის ეშმაკისათვის და მიმდევართა მისთათვის. აი ეს სიტყვები რო გვესმის ადამიანებს, უნდა დავფიქრდეთ და თქვათ, აბა მაშინ როგორ უნდა ვცხოვრობდეთ? რა მცნება მოგვცა ღმერთმა და სწორედ ეს მცნება მოგვცა ღმერთმა. ეხლა თითოეული ჩვენთაგანი კარგად დავფიქრდეთ, ესე ვცხოვრობთ? აი თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრების მიზანი არის, რომ აი დილას რო ვიღვიძებთ, აბა ერთი გაჭირვებული სადმე ვნახო, მივიდე დავეხმარო, ვის რა უჭირს, როგორ უჭირს. აი რომელიმე ჩვენთაგანი რო ვიღვიძებთ დილას, ამაზე თუ ვფიქრობთ. ჩემით დაწყებული. თუ ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი დილას რო ვიღვიძებთ, იმაზე ვფიქრობთ, როგორ შევიმსუბუქოთ ამ დღევანდელი ტვირთი, როგორ გავატაროთ დრო, რა ფილმს უყუროთ, რომელ თეატრში წავიდეთ,
რომელ წვეულებაზე წავიდეთ, ხო? საღამოთი როგორ მშვიდად გავატაროთ დრო, ვცდილობთ მეგობრებს დაურეკოთ, ახლობლებს დაურეკოთ, აბა რა ვქნათ საღამოთი, ხომ არ შევიკრიბოთ. სხვაზე არ ვლაპარაკობ, ეხლა საკუთარ თავზე ვლაპარაკობ. ესეთი არის ჩვენი ცხოვრება თუ ისეთი, რაზეც წეღან ვისაუბრეთ. თუ ესეთია, თუ დროს ტარებაზე ვფიქრობთ, მოსვენებაზე ვფიქრობთ, ანუ ორი სიტყვით რო ვთქვათ, თუ საკუთარი სურვილების ასრულებაზე ვფიქრობთ, მაშინ თავს ნუ მოვიტყუებთ მოცერთი ჩვენთაგანი და ნუ ვიფიქრებთ, რომ რატომღაც უფალი გვეტყვის ჩვენ, რომ მოდით ჩემთან კურთხევნო მამისა ჩემისა. ნუ მოვიტყუებთ ჩვენ თავს. ჩვენ ხო ადამიანებს საერთოდ ესეთ საოცარი თვისება გვაქვს, აი. მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად ჩვენს გარშემო ვხედავთ, რომ უამრავი ადამიანი ჩვენ ხელა ჩვენზე პატარა, ჩვენზე დიდი გარდაიცვლება ხოლმე, რატომღაც საკუთარი თავი უკვდავი გონია. აი გულწრფელად რო დავაკვირდეთ, არც ერთი არ ფიქრობს, რომ თვითონაც მოკვდება. აი მივდივართ გასვენებაში, ვდგევართ ჩვენი მეგობრის თავს დავყურებთ და ჩვენ მგონია, რომ ჩვენ ეს ჩვენ არ გვეხება. ვიღაცა სნეული არის, თქვათ, რაღაცა დაემართა. ჩვენ ეს არ დაგვემართება. რაღაცნაირად ქვეცნობიერად ვიტყუებთ საკუთარ თავს და ვფიქრობთ, რომ ჩვენ ეს არ დაგვემართება. აი დღევანდელი სახარების წაკითხვისასაც დარწმუნებული ვარ, რომ ქვეცნობიერად ჩვენ მგონია, რომ ჩვენ ეს არ შეგვეხება, ჩვენ უფალი არ გვეტყვის, რომ წადით ჩემგან წყეულო. ჩვენ ამას არ გვეტყვის, ესე გონია. ჩვენ ისე ვიცხოვრებთ, როგორც ჩვენ გვინდა. მაგრამ ჩვენ ამას მაინც არ მოვისმენთ. ესე არ არის. დღევანდელი სახარებიდან ამ გაკვეთილს მაინც თუ გავიტანთ და დავიმახსოვრებთ, რომ დიახ, თუ ჩვენ ვიცხოვრებთ ისე, როგორც აღწერილია სახარებაში, ჩვენც დავისჯებით. არადა გულწრფელად რომ გასინჯავს სინდის ადამიანი, ნამდვილად დარწმუნებული ხარ, რომ ესე ცხოვრობ, რომ დასჯა გეკუთვნის. ნამდვილად. ამიტომ რა უნდა გავაკეთოთ ახლა, ხო? იმიტოა დიდი ჩვენი უფალი. უფალი გვეუბნება ჩვენ ესეთ რამეს, რომ თუო შენი ცოდვებიო, აი როგორც სისხლით შეღებილი ისეთი წითელი არის, როგორც მატყლს ისე განვასპეტაგებ. თუ სინანულით იცხოვრებ, თუ ეცდები თავი დაიმდაბლო და თუ იშრომებ, რომ უკეთესი გახდე. არც ერთი ჩვენთაგანი, ვერც ერთი ჩვენთაგანი ვერ შეძლებს სასუფეველი ღვთისა, ესე ვთქვათ, დაიმსახუროს. ვერც ერთი ჩვენთაგანი ამას ვერ შეძლებს. ვერავინ ვერ შეძლო ჩვენამდე და ვერც ჩვენ შემდგომ ვერავინ ვერ შეძლებს ამას, რომ სასუფეველი ღვთისა დაიმსახუროს. ერთადერთი იმედი რაღა გვჭება, აცთმოყარე უფალი. მისი განუზომელი მოწყალება, მისი განუზომელი სიყვარული ადამიანებისადმი და თითოეული ჩვენთაგანისადმი. აი მხოლოდ ამაზე გვაქვს იმედი და მეტი არაფერს. და ჩვენი ძალების შესაბამისად უნდა ვიშრომოთ. ჩვენი ძალების შესაბამისად. როგორც შეგვეძლება, ისე დავეხმაროთ ადამიანებს, ისე ამოუდგეთ გვერდში ადამიანებს. მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ საკუთარი სურვილები დავთრგუნოთ. ვერ შევძლებთ ყოველთვის ამას, მაგრამ შევეცადოთ. ის მაინც იქნებ შევძლოთ, რომ ცხოვრების მიზანი არ იყოს ჩვენი გართობა. სამწუხაროდ ხო ესე არის, დასაწყისში თქვი. ჩვენი ცხოვრების მიზანია გართობა, დროს ტარება, დასვენება. აი ის მაინც იქნებ შევძლოთ, რომ აი ცხოვრების მიზანი მაინც არ იყოს. და ის მაინც შევძლოთ, რომ მოსული მთხოვნელი, მოსული გაჭირვებული უკან არ გავაბრუნოთ ისე, რომ რითიც შეგვიძლია ხელი არ გაუმართოთ. მინდა წერილი სახარება ვასწავლის, რომ ჩვენ უნდა ვეძებდეთ და მივდიოდეთ და ვნახულობდეთ და ვეხმარებოდეთ. მაგრამ ეს თუ არ შეგვიძლია, ამდენი ძალა თუ არა გვაქვს, ამდენი სიყვარული თუ არა გვაქვს,
კარზე რომ მოვაყენებს უფალი, იმას მაინც ხელს ნუკრავთ. ეს მაინც გავაკეთოთ. თუ ამას გავაკეთებთ, უფალი შეგვეწევა. აუცილებლად წყალობას მოიღებს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ადამიანი ვერასდროს ვერ ჩაიდენს. ერთი ადამიანი კი არა, მთელი სამყარო. ოდესმე რაც ადამიანი დაბადებულა და რაც შემდგომში დაიბადება, იმხელა ცოდვებს ვერ ჩაიდენს, რომ გადააჭარბოს უფლის კაცთმოყვარებას და სიყვარულს. ასეთ ცოდვას ვერ ჩაიდენს ადამიანი. ამიტომ რა გამოდის? თუ ადამიანი იღუპება, ესე იგი ეს მისი არჩევანი. თითქოს დაუჯერებელია, ხო, რატო უნდა უნდოდეს ადამიანს დაღუპვა. მაგრამ ფაქტია. არ შეიძლება ადამიანი ვერ დაიღუპება, ჯოჯოხეთში ვერ მოხვდება, თუ მისი პირადი არჩევანი ეს არ არის. თუ მას არ უნდა ეს. იმიტომ რომ როგორ შეიძლება განკაცდა ღმერთი, ჩვენი ხორცი მიიღო, ჩვენაირი გახდა, ჩვენი ხორცი დევნო, სისხლი დაღვარა იმისათვის, რით აღესრულა, რომ ჩვენ გამოვეხსენით. და ერთადერთი რამე დაგვავალა, შეინანეთ, შემომიდექით, შეასრულეთ ჩემი მცნებები, აქაც ვერჩი ამოგვიდგა და გვითხრა, რომ თუ ვერ შეასრულებ, არა უშავს. ახსარება თქვი, ცრემლი დაღვარი ამ ყველაფრისათვის, პატიება ითხოვე და გაპატიებ. ამასაც თუ არ გააკეთებს ადამიანი, აბა რა არის, არ უნდა ესე იგი მას ხოცქონე. ვევედროთ ღმერთს, რომ განგვინათლოს გონება ამ დიდ მარხვაში. ალბათ წლის განმავლობაში ყველაზე კარგი დრო გვიდგება, სულ რაღაც ერთ კვირაში, ყველაზე ასე ვთქვათ, სასარგებლო დრო თითოეული ქრისტიანისთვის და ღმერთმა შეგვაძლებინოს, რომ ეს დრო სწორად გამოვიყენოთ. ეს დრო გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ვისწავლოთ საკუთარ სურვილებზე უარის თქმა. ცოტა შეიძლება უხეშად და იუღებლად ისმის 21 საუკუნის ადამიანისთვის, მაგრამ მთელი ქრისტიანობა ეს არის და სხვა არაფერი. საკუთარ სურვილებზე უარის თქმა და ღვთისნების შესრულება. სხვა კი არაფერი არ არის ქრისტიანი. და მარხვა ამაში ძალიან გვეხმარება. მარხვა გასწავლის ამას. ისეთი უმარტივესი რამინდა, რაც არის საჭმელი. ეხლა რა უნდა დაგიზიანოს ადამიანმა ხორცი და კვერცხი რო ჭამო, რა უნდა დაგიზიანოს ამით ადამიანს? არა, ნახეთ. კი, უარს ვიტყვი. საკუთარ თავს ცოტა შევაწუხებ. ცოტა მეც მოვაშიებ, ცოტა ტკბილს მოვაკლებ. მოვაკლებ საკუთარ თავს. თუ ამას ვერ შეძლებ ადამიანი ესეთი მცირედისზე უარყოფა საკუთარი ნების, მაშინ დიდზე ლაპარაკიც არ არის. ის რო შენ ახლა ადამიანმა საკუთარი თავი გაწირო მოყასისათვის, ამას ხომ საერთოდ ვეღარ შეძლებ, თუ საჭმელზე უარს ვერ ამბობ ადამიანს, ხო? ღმერთი შეგვეწიროს, ღმერთმა შეგვაძლებინოს, რომ მისი მცნებები დავიცვათ და საკუთარ დაცემულ გარყვნილ ნებას უარი უთხრათ ამ მარხვაში. უფალმა დაგლოცო და გაგრძელო.